გამოდით აბა ერთი თვალებში შემხედეთ და მითხარით. სად ვტყოდი მე, რომ გეუბნებოდით, რომ მაგ აბდაობდა წინ და უკან სიარულში, თქვენ ვერავითარ გამარჯვებას ვერ მიაღწევთ მეთქი, ტყუილი მithქვამს. რომ გეუბნებოდით, რომ უვიზო სისტემა გაუქმდება მეთქი და თქვენ არ დაიჯერეთ, ტყუილი მithქვავს. ბრძოლა თქვენ არ გინდათ. ომიო როგორ სისხლი დაიღურებაო. აი ეხლა გვაქვს ზუსტად სისხლი და საყრელი. სისხლს კი არ ღურით გწუწნიან. ქოცები და მისი ავანჩავნები. დაღვრით ვეღარ დაღვრით, იმიტომ სისხლი აღარ აგვაქვს. აღარ დარჩა არაფერი. აღარ გასაკრიტიკებელი და აღარც მოქმედება. იმიტომ რომ შიშრები ხართ. აი ეს აქციებზე რო დადიოდით ის კენტაკუნტად რო გამოთქვამდით ჩვენ გავიმარჯვებთ და ჩვენ მივაღწევთ ჩვენ საწადილს, მშვიდობიანი გზით ვის გაუმარჯვია, თქვენ რომ გაგემარჯვათ. ხო და სწორედ დასავლეთმა 27-მა ქვეყანამ გიყურად, მოქმედებას არ ცვლიდით, თქვენ სეირნობდით, გულაობდით წინ და უკან რუსთაველზე და ჩამოგართვეს უვიზო სისტემა. აწინახეთ თქვენ. ბრძოლა ჩვენ არ გვინდა. გაბრაზება ჩვენ არ ვიცით. უბრალო მოქმედება ჩვენ არ ვიცით. აქციები იყო მარტო თქვენი გამოსავალი. ხო და ჩვენ თხარეთ და ჩვენი დასაკლავი დანა გამოვთხარეთ. ხალხო, ჩვენ თუ არ მოვემზადეთ ძალიან დიდი გაბრაზებისთვის, ძალიან დიდი შეტევისთვის, არ შეუტიეთ პარლამენტის წევრებს, სადაც გვიზიან არალეგალიტური პარლამენტები აიცოდეთ, რაც აქ ხდება, არაფერი არ არის კანონიერი. პრეზიდენტიც კი არალეგალიტური ყავს. ჩვენ უპრეზიდენტოდ, უმთავრობოდ ვართ დღეს. და კაციშვილი არ გამოდიხართ და ბრძოლაზე უარს ამბობთ. სისხლი დაიქცევ, სისხლი აღარ აქვს, გამოგხრეს, გამოგწუწნეს ივანიშვილის ბანდამ. დაუფიქრდით აბა, თქვენ ევროპაში ვეღარ წახვალთ. აი ეს არის საქმე. რაც საჭირო იყო, როგორც დავიმსახურეთ, ისე გვიპასუხა ევროპამაც. მე ევროპას კი არა, ჩვენ თავს ვამტყუნებ. ჩვენ რომ ქვეყანა დაგვეცვა, ჩვენ რომ ბრძოლები დაგვეწყო, ევროპა გვერდით ამოგვიდგებოდა და ყოველთვის გვერდით გვეყოლებოდა. ჩვენ ეს ვერ შევიხირსიეთ. ის მიხეილ სააკაშვილი იყო თავისი რეფორმებით, რომ 9 წლიანი მოკლე დროში რომ საქართველოს აყვავების გზაზე დააყენა და დღეს ის კაცი ციხეში რო არის და თქვენ კიდე იმისი გვარის გახსენებაც კი გაშინებთ, სურათებს რო ხევთ აქციებზე. ხო და რაც დაიმსახურეთ ხელში გავთ. ნახევარი თქვენ მშობლებს გაუყევით, რაც ხდება. სანამ არ მიხვდებით, თუ რა ფასი ქონდა მიხეილ სააკაშვილის ამ ქვეყანაზე, რისთვისაც ადანაშაულებდნენ არაფერი რომ ისეთი არ გაუკეთებია და თქვენ ის დაიჯერეთ, თქვენ არაფრის ღირსი არ იქნებით. მანამდე იქნებით პუტინისა და ივანიშვილის უღელის ქვეშ. ამიტომ მინდოდა სააკაშვილი განთავისუფლებულიყო, რომ ჩვენ უბრძოლოთ. ჩავიბარებდით ჩვენ ქვეყანას, ისე უკან მოვაბრუნებდით, მაგრამ თქვენ ეს არ ისურვეთ. დაუჯერეთ იქ სალომეს, იმ ბოკერიას ცოლს, თამარას და ბესელიას. და კარგად წაგივათ საქმე. მონები იყავით, მონებად დარჩებით. 12 წელი ხო ხართ მონები. კიდე 50 წელს ელოდეთ მონობას.